ხალხმრავლობა იყო საპატრიარქოსთან არსებულ ახალგაზრდული ცენტრის დარბაზში, სადაც ახალმა თაობამ საგანგებო შეხვედრა მოუწყო ჩვენს მოძღვართ-მოძღვარს, კათოლიკოს პატრიარქს. ეს იყო ერთგვარი მიმოხილვა ცენტრის საქმიანობის, გამოვლენილი მოზარდი ახალგაზრდობის შემოქმედებით. შესხუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებმა წარმოადგინეს მათი თვალით დანახული ზღაპრული სამყარო. საგამოფენო დარბაზში კი ნორჩ შემოქმედთა ნამუშევრებს გვერდს უმშვენებდა ნათელა და ლია ბარნაბიშვილების პერსონალური გამოფენა და ჰერალდიკის სახლის მიერ წარმოდგენილი საგვარეულო გერბები. ჩვენი უწმინდესობა ყოველთანდროულად მოიქანო, მამანო, ქალბატონებო, ბატონებო. მე მინდა ერთგვარი ანგარიშით წავსდგეთ აი ახალგაზრდები თქვენს წინაშე, თქვენ უწმინდესობა და გარკვეული ჩვენი ესეთი ძღვენი მოგიწუნათ, ასე ვთქვათ, თქვენი აღსაყრების 30 წლის თავისათვის. და მინდა რაღაც გარკვეული ჩვენი საქმიანობის ანგარიში წარმოგიდგინოთ და თქვა უკვე აქ აღინიშნა, რომ ჩვენი ცენტრი დაარსდა ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც სამების საკათედრო ტაძარში აი ამ დარბაზებში მიმდინარეობდა სარემონტო სამუშაოები და ჩვენ დავიწყეთ მოღვაწეობა სემინარია აკადემიის შენობაში და მაშინ დაიწყო ფაქტორად პირველი პროექტების განხორციელება და სწორედ მაშინ ჩაისახა ანტინარკოტიკული პროგრამა, რომელიც უკვე დღეისათვის ხორციელდება დავითიანთა მოძრაობის სახელწოდებით და დავიწყეთ უკვე 7 ესე იგი სკოლაში განხორციელება ამ პროგრამისა, სადაც ჩამოყალიბდა კლუბები და ამის შესახებ კონკრეტულად იტყვიან ის ადამიანები, რომლებიც ამ პროგრამას უშუალოდ წარმართავენ. გარდა ამისა, ჩვენმა ცენტრმა მაშინვე დაიწყო მუშაობა პროგრამაზე, რომელიც შეეხება მოზარდებზე მავნეზე გავლენისაგან დაცვას, მოზარდების მავნეზე გავლენისაგან დაცვას და აქტიურად ვეცადეთ ჩართვას ქცევის მაუწყებელთა ქცევის კოდექსის განხილვაში და მოზარდებზე მავნეზე გავლენის მავნეზეგავლენისაგან დაცვის კანონის ესე იგი დახვეწაში, თუმცა გარკვეული პრობლემები ქონდა ამასთან დაკავშირებით, პრაქტიკულად განხილვის საშუალება არ მოგვეცა და ორი წლის განმავლობაში ვამტრევთ ღია კარებს, თუმცა ეს კარები მაინც თითქოს ღიაა, მაგრამ ვერაფრით ვერ ესე იგი ვერ მივაღწიეთ, რომ ჩვენი ხმა გაიგონ და ვთქვათ გარკვეულწილად გაითვალისწინონ ტელევიზიებმა, რადიოებმა და ასე შემდეგ, რომლებიც არასწორ დროს, ასე ვთქვათ, მოზარდებისთვის, ესე იგი, როდესაც მოზარდები აქტიურად არიან ჩართული და უყურებენ სატელევიზიო პროგრამებს, მაშინ არასათანადო პროგრამები შუქდება ხოლმე და ჩნდება მრავალი არასასურველი სცენა, თუნდაც ინტიმური სცენა, თუნდაც სხვა, რაც არ არის მისაღები ამ დროს არც ერთ ქვეყანაში და იმედი გვაქვს, რომ ჩვენ ამ საკითხში რაღაც გარკვეულ წარმატებას მივაღწევთ ამ წელს. შემდეგ უნდა ვთქვათ, რომ ჩამოყალიბდა რამდენიმე სამუშაო ჯგუფი. ეს არის სამეცნიერო კულტურისა და ხელოვნების ქართული ენის დაცვის სპეციალურ საბავშვო დაწესებულებებთან ურთიერთობის, უმაღლეს სასწავლებლებთან და ახალგაზრდულ ორგანიზაციებთან ურთიერთობის სარედაქციო ჯგუფი, საქველმოქმედო ჯგუფი, იურიდიული ჯგუფი, სოციოლოგიური კვლევის ჯგუფი, პრეს-ცენტრი და საორგანიზაციო ჯგუფი. და გარდა ამისა, ცენტრის წიაღში მოქმედებს ანტინარკოტიკული მოძრაობა ძლევაი, ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანი და საზოგადოებრივი ორგანიზაცია ახალგაზრდული ინიციატივა. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ საქართველოს ეროვნულ მეცნიერებათა აკადემიასთან, გელათის მეცნიერებათა აკადემიასთან, სხვა მეცნიერულ წრეებთან და მათთან ერთად ჩვენ ასე იგი ჩამოვაყალიბეთ ასეთი შემეცნებითი საუბრები, რომლებიც ყოველდღურად ესე იგი ტარდება ხოლმე ამ ჩვენთან ცენტრში. გარდა ამისა, რამდენიმე სამეცნიერო კონფერენცია გამართა, მათ შორის იყო ენა და სახელმწიფოებრიობა, მოზარდებზე მავნეზე გავლენის ფაქტორები, წმინდა მაქსიმე ასარებისადმი მიზნული საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია და სხვა კონფერენციები. გვაქვს განზრახული მეცნიერებათა აკადემიასთან ერთად
ახალგაზრდა მეცნიერთა ასოციაციის ჩამოყალიბება, რომელიც ალბათ უფრო გააღრმავებს ამ საქმიანობას და უფრო მეტ ურთიერთობას შეგრძნის ჩვენ მეცნიერებთან. ჩოხოსანთა კავშირთან აქტიურად თანამშრომლობ წერლებთან, შემოქმედებით და სამეცნიერო წრეებთან, მათთან ერთად რამდენიმე შემოქმედებითი საღამო გაიმართა, თუმცა ეხლა უფრო აქტიური მოქმედებები დაიწყება და ალბათ ყოველ კვირა ჩვენ უკვე შევთანხმდით წერლებთან, რომ ყოველ კვირა იქნება ხოლმე შემოქმედებითი საღამოები. გარდა ამისა, მრავალი გამოფენა გაკეთდა, მომზადდა მრავალი საინტერესო აქ ღონისძიება. აგრეთვე ვამზადებთ ქალბატონ მაია დათუნაშვილთან ერთად დედებისადმი მიძღვნილ საღამოს, რომელიც გვიდა მენასაცხებლე დედათა დღეს ჩავატაროთ. ჩატარდა აქ იაკობ გოგებაშვილისადმი მიძღვნილი საბავშვო წიგნის დღე, იაკობ გოგებაშვილის დაბადების დღეს, და მაშინ მოვიფიქრეთ, თქვენი ლოცვა კურთხევა იქნება, რომ საბავშვო წიგნების ახალისების მიზნით გარკვეული კონკურსები ჩამოყალიბდეს ამ მიმართულებით და რამდენიმე ნომინაციაში, რომ გაიცეს პრემიები პატრიარქის სახელობისა, და შემდეგ ამ პროექტს შემოგთავაზებთ თქვენ უწესობოდ და ალბათ წელიწადში ერთხელ ესეთი საბავშვო წიგნის დღე აღნიშნოთ ხოლმე იაკობ გოგებაშვილის დაბადების დღეს და იმ დღეს გადაიცეს ეს პრემიები. შემდეგ თანამშრომლობთ საქველმოქმედო ორგანიზაციებთან, სხვადასხვა ორგანიზაციებთან, რომლებიც ჩვენ ესე გვიდგანან გვერდში და მათთან ერთად რამდენიმე აქცია განვახორციელოთ. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო დევნილთა თანადგომის აქცია წყალტუბოში, რომელიც რამდენიმე ორგანიზაციასთან ერთად ჩავატარეთ და სამი დღის განმავლობაში დარიგდა რაღაც მედიკამენტები, იქნა სამედიცინო შემოწმება ჩატარებული. გარდა ამისა, შეიქმნა ბიბლიოთეკა დევნილთათვის, იყო კონფერენცია, მეცნიერები ასე ვთქვათ აფხაზეთის შესახებ უყვებოდნენ ადგილობრივ მოსახლეობას ისტორიულ ფესვებზე, და კონცერტი ჩატარდა ასევე ახალგაზრდა შემოქმედთა მიერ მომზადებული. შემდეგ ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ სტუდენტურ თვითმმართველობებთან და სტუდენტურ ორგანიზაციებთან. მათთან ერთად ჩამოყალიბდა მოძრაობა ზნეობრივი საქართველოსათვის, რომელიც ცდილობს სწორედ ზნეობრივი ნორმების დაიმკვიდრება საზოგადოებაში. გარდა ამისა, სხვადასხვა ახალგაზრდულ საზოგადოებებს და საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობთ. უნდა აღინიშნოს, აი ახლა ცოტა ხნის წინათ ჩვენ უფრო აქტიურად დავიწყეს თანამშრომლობა გლობალ ფონდთან, რომელიც ვთქვათ სხვადასხვა საკითხებში არის დაინტერესებული, მათ შორის შიდსის და ნარკომანიასთან ბრძოლის საკითხებში, და ჩვენ ერთობლივი გადაცემებიც ჰქონდა ტელევიზიაში, და გარდა ამისა მზადდება ახლა ბუკლეტი, რომელიც უფრო ესეთი ქრისტიანული პოზიციიდან გააშუქებს ამ შიდსთან ბრძოლის პრობლემებს. შემდეგ სასკოლო დაწესებულებებთან აქტიური თანამშრომლობის ფაზაზე გადავედით, უკვე შევქმნით კლუბები სკოლებში, დავითანთა კლუბები. გარდა ამისა, ჩატარდა ვიქტორინები, შეხვედრები, ღონისძიებები სხვადასხვა ესე იგი სკოლებში, და ასევე მათ ჩატარეს სკოლებმა ახალგაზრდულ ცენტრში ჩატარეს თავისი ღონისძიებები. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ თბილისის მერიასთან და ბავშვთა საკრებულოსთან, თბილისის მერიის, და მათთან ერთად ვაპირებთ კავკასიის ბავშვთა ფოლკლორული ფესტივალის ჩატარებას, რომლის მზადება აქტიური ახლა მიმდინარეობს. გარდა ამისა, ჩვენ დევნილებთან გვაქვს ურთიერთობა ხშირი და ვცდილობთ, რომ მათი მხარდაჭერა რაღაცნაირად, თუ ძალიან დიდი მატერიალური საშუალებები არა გვაქვს, სულიერი თანადგომა მათთვის აღმოუჩინოთ, და მაგალითად ჩვენთან იყვნენ ოტობაიადან ჩამოსული ბავშვები, და ასევე ჩვენ რაღაც ვეწვიეთ დევნილებს სხვადასხვა ადგილას მათ კომპაქტურ დასახლებებს. შემდეგ აქტიურად თანამშრომლობთ თანამედროვე ტექნოლოგიებთან, ასე ვთქვათ, ინტერნეტ ფორუმთან, რომელიც მართლმადიდებლური ფორუმია ChargeG, რომ სადაც მრავალი ახალგაზრდა მონაწილეობს. გამოვეცით წიგნი „ბუნება გადაშლილი წიგნია“, გადაწყვეტილია ასევე გაზეთის ჟურნალის გამოცემა და ვებ გვერდის გახსნა. ეს დაახლოებით ესეთი
Cire, informațiul este că mimohiul are, tu rasua câteva caristică, câteva sursa, albat, mama a fost situată în loța cu tău, tu prom gafartul de ba, am centris mokve de ba, da, uprom metișe sa zlobobit, arzgobit cu antina ședa. Asta, albat, baușe bititon, armoacene, olapers, tu ra câteva ruguri, câteva, da, origundia, ce am o alibă buli, vașta, da, gogonata gundi, Galoblebis da zdravci, sfalki de konsidenshe ekhla tsarzgebia da. Meti ushualobisatvis chven tserilis forma shevarchiet da aset davarkvet. Tserili patriarks. Ravari chvenganistvis satkmeli saertots aghmoshta da gansvaobulits. Upirveles qovlisa vigzenit gansakutrebulis survili chveni saertos sulieri mamisatvis samadlobeli sitqobis tkmisa. Tsentris mravalma tsarmomadgenelma tavis natsarebshi soret es gamokhata. Მოგესალმებით. თქვენო უწმინდესობა, სამების საკათედრო ტაძარში თქვენს ერთ-ერთ ქადაგებაში მოვისმინე. ხშირად მისწერეთ ერთმანეთს წერილებიო. იმ საღამოს მე გავაგზავნე წერილი. რამოდენიმე დღეში პასუხი დამიბრუნდა, რომლის პირველივე სიტყვებმა გამაოცა. რამადლიანი საქმე ყოფილა წერილიო, მწერდნენ მეგობრები. მართლაც რომ საქმეა. ღამე გავათენე. Გულით მინდოდა თქვენთვის მომეწერა, უამრავი რამ აქვს სათქმელი, მაგრამ ამჯერად ჩემთვის ყველაზე ძვირფას ბავშვობის ოცნების ასრულებას გაგიმხელთ. Იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. Იყო შაშუნგალობელი, ღმერთი ჩვენი მწყალობელი. Ასე იწყებდნენ ყოველთვის ჭრელაჭრულას ღაპრების მოყოლას, ჩემთვის და ჩემი პატარა ძმისთვის. ოთხი წლის ვიყავი, როდესაც ვიკითხე. Ისია ვინ არის ხაპრებში ყოლას რომ ეხმარება თქო. მშობლებმა მიპასუხეს. Ეი, კეთილი მოძღვარია და მისი საქმეებისგან უნდა ისწავლოო. ეს ფრაზა დღემდე ყურში ჩამესმის. გავიდა დრო. ზღაპარი საყმაწვილო და შემეცნებითმა ლიტერატურამ ჩაანაცვლა. ნელ-ნელა დავშორდი და ერთხანს დავკარგე. დამაკლდა და ვეძებდი კიდეც. კეთილ მოძღვარს. Რომელიც ჩემთვის ბაბუასავით ბრძენი, მამასავით ლიერი და დედასავით თბილი იყო. გავიზარდე. თავში აზრები ბზრიალასავით დაფრინავდნენ, მაინტერესებდა ყველაფერი, ყველგან და ყოველთვის. ჰქონდა პერიოდი, როცა სულში, გულში და სხეულში მღელვარება ერთიანად დაიწყო. რთული აღმოჩნდა საკუთარ თავთან ბრძოლა. გააზრება ჩემი აი არსებობის და მოქალაქეობრივი ვალის. ღვთის წყალობით იმ დროს თქვენი რამოდენიმე ეპისტოლე წავიკითხე და იცით რა მოხდა? ბავშვობის ოცნება ამიხდა. ოღონდ უკვე, ჩემ ცხოვრებაში და არა ზღაპარში, გული გამითვა. Და მე ვიპოვე ჩემი კეთილი მოძღვარი, რომლის უჩინარი ხელი ყველგან იგრძნობა. ამით, ყველანი, ბედნიერები და მადლიერები ვართ. თქვენო უწმინდესობავ, კეთილო მოძღვარო, შემინდეთ და დამლოცეთ. გულითადაც მოგესალმებით თქვენ უწმინდესობავ, მე უფენო, ძვირფასო სტუმრებო. ბავშვთა სახლებთან ურთიერთობის ჯგუფის სახელით მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ ჩვენი საქმიანობა, თუ რა გავაკეთეთ და რის გაკეთებას ვაპირებთ მომავალში. რაც ცენტრი არსებობს ამ ხნის განმავლობაში, ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ და მეგობრობთ ბავშვთა სახლებთან. მეუფე სტეფანეს ლოცვა კურთხევით ჩვენი ამ ბავშვებთან ურთიერთობას მეგობრული და სულიერი თანადგომის ფორმა აქვს. გარდა ამისა, ჩვენ ერთობლივად ვმართავთ სხვადასხვა კულტურულ თუ სპორტულ ღონისძიებებს. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის ის, რომ ყოველდღიური ინტენსიური ურთიერთობები მათ იციან, რომ ყავთ მეგობრები, რომლებთან ერთადაც ხალისთაც თამაშობენ. დავთ განცდა იმისა, რომ როცა დღეს ვემშვიდობებით, მივდივართ მათგან, ხვალ ისევ მოვალთ და მათთან ერთად ვიქნებით. Amis dasturat ert magalits mogiqvebit. Ukve ertselze metia rats qovel qvira dges tsirvis shemdgom. Avdivart tsnetis bavshta sagshi da bavshebtan ertad bevr ghonizdiebas martavt. Es ikneba samshoblosadmi tu sva zvirpasi tsnebebisadmi miznuli leksebis da kartuli khalkhuri simgherebis tkma. Ghtis madrit chveni tsvili shegvaqs imashi ro mat akt salotsavi kutkhe. Ამბობენ აღსარებას, ეზიარებიან, ვინც არ იყო მონათლული, ისინი წინათლებიან. მათი სურვილისამებ ამ ბავშვებიდან მოდიოდა ეს ინიციატივა,
რომ ყოველ კვირადღეს მათთან აგვიყვანა მოძღვარი და მათ ქონოდათ საუბარი ქრისტიან მოძღვართან. უახლოეს მომავალში ჩვენ გეგმავთ მოუწყოთ მათ მომლოცველობითი ხასიათის ექსკურსიები საქართველოს სხვადასხვა კუთხეში, რომ უფრო ცოცხლად ეზიარონ თავიანთ წარსულს, აწყოს და მომავალს. ასევე გსურს თითოეულ ბავშვთა სახლს საბავშვო გამომცემლებთან თანამშრომლობით შეუქმნათ და გადაუცეთ საბავშვო საყმაწვილო ბიბლიოთეკა. ძალიან გვინდა გავმართოთ ქართული მრავალხმიანი ფოლკლორული კონცერტები. ვცდილობთ ყველა ბავშვს პედაგოგებთან ერთად ვასწავლოთ სხვადასხვა სახის ხელსაქმე. გვინდა ჩავატაროთ მათთან ერთად ინტელექტუალური და სახალისო თამაშები, სპორტული და კულტურული ღონისძიებები. მოუწყოთ მათ გამოფენები. აქვე მინდა ღრმა პატივისცემით და მოგზალებით, მთელი ჩვენი ჯგუფის სახელით, დიდი მადლობა გადაგიხადოთ ჩვენო უწმინდესო, რომ მოგვეცეთ საშუალება, გვეკეთებინა სიკეთე და გამოდგომოდით ჩვენს ბავშვებს, ჩვენს სამშობლოს. ასევე არ შემიძლია არ აღვნიშნო მეუფე სტეფანის ძალიან დიდი ძალისხმევა და დახმარება თითოეულ კეთილ საქმეში, თითოეულ გადადგმულ ნაბიჯში. მისი ლოცვა კურთხევა და თანადგომა სულიერად გვზდის და გვაერთიანებს. სულ ცოტა ხნის წინათ დავიწყეთ თანამშრომლობა არასამთავრობო ორგანიზაცია რიასთან, რომელიც რამდენიმე წელია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისა და მოზარდების პრობლემებზე მუშაობს. ეს ორგანიზაცია თავის სარეაბილიტაციო ცენტრში გერმანელი ფონდის დიაკონიშე ვერკის დახმარებით ახორციელებს საინტეგრაციო პროექტს, რომელიც ამოსარდებს ეხმარება თავის შესაძლებლობების განვითარებაში. ჩვენი აზრით, თუ ყველანი ერთად დაუდგებით სახელმწიფო, ეკლესია, არასამთავრობო სექტორი, მთლიანად საზოგადოება, ჩვენ ბევრად უფრო სწრაფად წავიწევთ წინ. ცოტა ხანში თქვენ ნახავთ ცენტრ რიას მოზარდების ლიტერატურულ წარმოდგენას წყილი და ჭიანჭველა და თავად არწმუნებთ, რა შეუძლია გააკეთოს მონდომება. თქვენო უწმიდესობა, მეუფეებო, ბატონებო, ახალგაზრდული ცენტრის სამეცნიერო ჯგუფი შედგება მაგისტრანტების, ბაკალავრებისა და სტუდენტებისაგან და იგი აქტიურად თანამშრომლობს ყველა სამეცნიერო ცენტრთან, მეცნიერებათა აკადემიასთან, ეროვნულ მუზეუმთან, სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიისა და ეთნოლოგიის დეპარტამენტებთან, ისტორიისა და ეთნოლოგიის ინსტიტუტთან, ქუთაისის უნივერსიტეტის დიალექტოლოგიის ინსტიტუტთან, ტექნიკური უნივერსიტეტის თეოლოგიის კათედრასთან, სასულიერო აკადემიასთან და ასე შემდეგ. სწორედ ამ სამეცნიერო დაწესებულებების წარმომადგენელთა კონსულტაციებით, დახმარებითა და თანამონაწილეობით ხორციელდება შემდეგი პროექტები. ჩამოვთვლი რამდენიმე მათგანს. ეს არის სამეცნიერო კონფერენციები, ლექცია-სემინარები, პრაქტიკული კონფერენციები და შემეცნებითი საუბრები. შეიძლება თამამად ითქვას, რომ ყველა ეს ღონისძიება თაობათა შორის მჭიდრო კავშირ ურთიერთობის ნათელი გამოხატულებაა. შეგახსენებთ რამდენიმე პროექტს. 10-11 ოქტომბერს გაიმართა მაქსიმე აღმსარებლისადმი მიძღვნილი მეორე საერთაშორისო კონფერენცია. კონფერენცია გაიხსნა წმინდა მაქსიმე აღმსარებლის სახელობის საკათედრო ტაძრის მშენებლობის ფონდისა და წმინდა მაქსიმე აღმსარებლის საერთაშორისო საღვთისმეტყველო სამეცნიერო ცენტრის ვებგვერდის წარდგენით. სამეცნიერო მოხსენებები წაიკითხეს საქართველოს, სერბეთის, რუმინეთისა და ანტიოქიის მართლმადიდებელი ეკლესიების წარმომადგენლებმა, აგრეთვე მეცნიერებმა საქართველოდან, საფრანგეთიდან, გერმანიიდან და რუსეთიდან. სამეცნიერო კონსულტაციებისა და საორგანიზაციო საკითხების მოგვარებისათვის მადლობით მიუმართავთ ქალბატონ თამილამ გალობლიშვილს და ქალბატონ ნატო ასათიანს. 10 იანვარს გაიმართა საშობაო კონფერენცია „საშობაო საუბრები“. 14 აპრილს ჩატარდა ამ დღისადმი მიძღვნილი სამეცნიერო პრაქტიკული კონფერენცია დევიზით „ენა და სახელმწიფოებრიობა“. სექტემბერში პროგრამის დევნილთათვის საზოგადოებრივი თანადგომისა და რეინტეგრაციის ფარგლებში მეცნიერთა ჯგუფმა და მათ მადლობას მოახსენებთ პროფესორმა თეიმურაზ გვანცელაძემ, დოქტორმა ნოდარ შოშიტაშვილმა და პროფესორმა ტარიელ ქუტკარაძემ ჩაატარეს გასვლითი ლექცია-სემინარი დევნილებთან წყალდუბოში. აქცია წარიმართა სახელწოდებით „აფხაზეთი ქართულ კულტურულ-პოლიტიკურ სივრცეში“. ივლისში გაიმართა სამეცნიერო კონფერენცია „მასმედიის მავნე ზეგავლენის ფაქტორები მოზარდებზე“. მადლობას უძღვნით მარინა კაჭარავას და ნატო ასათიანს. აპრილში შედგა წარდგინება ცენტრის მიერ გამოცემული სამეცნიერო პოპულარული წიგნისა „ბუნება გადაშლილი წიგნია“. ავტორი გახლავთ ქალბატონი დარეჯან ხაჩიძე. თქვენი ყურადღება მინდა შევაჩერო კიდევ ერთ სასიკეთო ინიციატივაზე, რომელსაც გამოეხმაურა ახალგაზრდული ცენტრი. ეს ინიციატივა მოდის ივანე ჯავახიშვილის ისტორიისა და ეთნოლოგიის ინსტიტუტიდან.
რომელმაც მიმართა ხელისუფლებას სამეცნიერო წრეებსა და ფართო საზოგადოებრიობას და საქმე ეხება ყველა ჩვენგანისათვის მტკივნეულ და ქართული სახელმწიფოსათვის უაღრესად სახიფათო ტენდენციას. ეს არის დედა ქართულისაგან სვანური და მეგრული დიალექტების ჩამოცილებისა და ცალკე ენებად მიჩნევის უკიდურესად გააქტიურებული მცდელობები, რაც ამჟამადაც გარედანაა ინსპირირებული და მხოლოდ მტრის წისქვილზე ასხამს წყალს. ყველა ქართველს, განსაკუთრებით კი სვანებსა და მეგრელებს, დიდ ნუგეშად მოევლინა უწმიდესისა და უნეტარესის ქადაგებები და ეპისტოლეები, რომლებიც აღადგენს ისტორიულ ჭეშმარიტებას. დასაბამიდანვე ოდენ ერთი ქართული ენისა და მისი მრავალფეროვანი განშტოებების, დიალექტური ნაირსახეობების არსებობის შესახებ. ისტორიისა და ეთნოლოგიის ინსტიტუტის სამეცნიერო საბჭოს გაფართოებულმა სხდომამ, რომელსაც ესწრებოდნენ საპატრიარქოს წარმომადგენლები, მეუფე ანანია, მეუფე პეტრე და მეუფე სტეფანე და ქართული ჰუმანიტარული მეცნიერების სხვადასხვა დარგის თვალსაჩინო წარმომადგენლები, განიხილეს ევროპული ქარტია რეგიონალური და უმცირესობათა ენების შესახებ და ის პრობლემები, რომლებიც ქართული სახელმწიფოს წინაშე დადგება ამ დოკუმენტებთან მიერთების შემთხვევაში. საპატრიარქოს პოზიცია, რომელიც შემდეგში მდგომარეობდა, რაც წეღან მოგახსენეთ, გაიზიარა ამ სამეცნიერო საბჭომ და მოითხოვა აღდგეს ისტორიული სამართლიანობა. იძულებით გაწყვეტილი ჯაჭვი წარსულთან, შედგეს სახელმწიფო დონის კომისია, რომელიც კონსენსუსის წესით ჩამოაყალიბებს ოფიციალურ ხედვას საქართველოს ენობრივი სიტუაციის შესახებ, რითაც ბოლო მოეღება გაუთავებელ პოლიტიკურ ინსინუაციებს ამ მტკივნეული საკითხის გარშემო. ამ პრობლემასთან დაკავშირებით სამეცნიერო ჯგუფის წარმომადგენლებმა მეცნიერთა დახმარებით დაამუშავეს 19-20 საუკუნის პერიოდიკა და ნაწილობრივ საარქივო მასალაც. მოიძიეს დიდძალი ინფორმაცია, რომელიც ასახავს ქართული საზოგადოების, განსაკუთრებით კი სვანეთისა და სამეგრელოს მკვიდრების დაუღალავ ბრძოლას ქართული ენის დაცვისა და შენარჩუნებისათვის ცარისტული და საბჭოთა ოკუპაციის პირობებში. გარდა ამისა, სამეცნიერო ჯგუფი აქტიურად თანამშრომლობს საპატრიარქოს რადიოსთან და საეპარქიო ჟურნალ-გაზეთებთან, აწვდის მათ სამეცნიერო პოპულარულ კორესპონდენციებს. ამავე დროს 2007 წლის 16 აპრილიდან მისი უწმიდესობის ლოცვა კურთხევით ცენტრში მიმდინარეობს შემეცნებითი საუბრები. ორშაბათი დღე ეძღვნება რელიგიასა და ფილოსოფიას, სამშაბათი ისტორიას, ოთხშაბათი ხელოვნებას, კულტურას, ხუთშაბათი ქართულ ენასა და ლიტერატურას, პარასკევი ქრისტიანული ოჯახისა და ბავშვის აღზრდის საკითხებს, ხოლო შაბათი სოფლის მეურნეობისა და ბიოუსაფრთხოების პრობლემებს. კვირას იმართება მხატვრული და დოკუმენტური ფილმების ჩვენება. როგორც ხედავთ, პროგრამა მრავალფეროვანია და ამაგდარ მეცნიერთა დამსახურებით ყოველი ლექცია წარუშლულ შაბეჭდილებას ახდენს მსმენელებზე. ცენტრის სახელით განსაკუთრებული თანადგომისა და კონსულტაციებისათვის მადლობით მიმართავთ მამა კონსტანტინეს, მამა ანტონს, მამა ლევანს, პროფესორ გრიგორ ფარულავასა და პროფესორ როლანდ თოფჩიშვილს, ჩვენს მეგობრებს ბეჟან ხორავას, ეკა რამიშვილსა და ნიკოლოზ ზაზაშვილს, აგრეთვე პროექტების ერთ-ერთ თანაავტორს არჩილ გამზარდიას. მოგმართავთ შემდგომი თანამშრომლობისა და კეთილი სურვილებით. გმადლობთ ყურადღებისთვის. მოგესალმებით. თქვენ უწმიდესობა, დიდი ხანია მინდოდა თქვენთვის რაიმე მომეწონა. ეს სურვილი განსაკუთრებით გამიძლიარდა თქვენი 2007 წლის საშობაო ეპისტოლის წაკითხვის შემდგომ, სადაც თქვენ ამბობთ: მოგმართავთ ყველას, განსაკუთრებით ახალგაზრდებს, შეინარჩუნეთ ჩვენი თვითმყოფადობა, ჩვენი ქრისტიანული ცხოვრების წესი. იბრძოლეთ ჩვენი გმირი წინაპრების მსგავსად, რათა საკუთარ თავში და თქვენს გარშემო დაიცვათ თქვენი წილი საქართველო. ამ სიტყვებმა არაერთხელ დამაფიქრა, ერთხელაც გაუბედა და ლექსი დავწერა. დღევანდელი დღისთვის რომ ემზადებოდით, ძალიან მომინდა ეს ლექსი თქვენთვის წამეკითხა. დუმილი ოქრო, სიბრძნე კი ვერცხლო, არც ერთის ძალმით ტვირთი გავწიო, მოწყალე არის უფალი ღმერთი, კადმიერებას მეც მაპატიებს. როგორც წყდია ჩანთებულ სანთლით, ერთს დაგვანახეთ გზა გაკვალული, წმენას გვიმატებთ იმედის ძალით, სიტყვებით ღმერთი არ სიყვარული. თქვენი კურთხევა იყოს მარადის, არ დამდგარიყოს ის დრო მიწაზე, ქართველი თავის წილ საქართველოს, რომ თავის თავშიც ვეღარ იცავდეს, წამს ზიაღამეს გაუთენდება, მარადიული შეცვლის წამიერს, ოღონდ ინაბოს უფალმა ღმერთმა, თქვენი სიცოცხლე მრავალჟამიერ.
წილი და ჭიანჭველა დაძმობილდნენ. გაუდგნენ გზას. მობილურ წილო არ მიმატოვო მიშველე რამეო ნუგეშენია თაქს მეყავი და ზევა მაგლიმყაცა ალამეკა კატა დაახსენ თაქსა თაგვი დაახსნება ორმოსა ორმო მომცამს ფეტოსა ფეტოს მიუტან კრუხსა კრუხი მომცამს ციცილსა ციცილს მიუკური ყვავსა ყვავი დაახსნება მუხასა მუხა მომცამს რკოსა რკოს მიუტან ღორსა ღორი მომცამს ჯაგარსა დაუგრა ხთოქსა ბაწარსა ჩავუგდებდა ამოუყვან ჩემს მობილ ჭიანჭველასა მიო მიო ფეროჩენ დილფი ამოგიტანია მიო წილი ახტა დახტა და მივიდა ძროხასთან სა ღორმა ჯაგარი დაგრიხეს ძვირფასო ბავშვებო ბატონებო ჩემთვის დიდი სიხარულია თქვენთან შეხვედრა. და მე მინდა მადლობა მოგახსენოთ თქვენი ასეთი შემოქმედებისათვის. მე მინდა რომ უფრო თავისუფალი იყოს ჩვენი შეხვედრა. აი ძალიან ესეც დავემონებით გეგმებს. და მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენთან ბრძანდებიან დამსახურებული ადამიანები, ჩვენი წერლები, პოეტები, სხვა მუშაკები, კულტურის მუშაკები და დრო და დრო დაუწყოთ სიტყვა მათ და ვისწავლოთ მოსმენა. მე მინდა რომ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, არ უნდა დაირღვეს ურთიერთობა, ურთიერთკავშირი თაობათა შორის. ჩვენ უნდა ვისწავლოთ უფროსის მოსმენა და უფროსის დარიგება. აი, რაც მე მოისმინე, შესანიშნავია პირდაპირ ნამდვილი შემოქმედება და მე მადლობას გიწვდი თქვენ. ეხლა მინდა რომ ჩვენმა წერლობის წარმომადგენელმა სიტყვა გვითხრას და დაგვარიგოს, დაარიგოს ჩვენი ბავშვები, ჩვენი ახალგაზრდობა და გვითხრას რა გვაკლია, რა უნდა ვაკეთოთ. დღეს ჩვენ უნდა ვიყოთ უკეთესნი, ვიდრე ვიყავით გუში და ხვალ უნდა ვიყოთ უკეთესნი, ვიდრე ვართ დღეს. აი, ახალი იდეები, ახალი აზრები აუცილებლად უნდა ვიფიქროთ. აი ახლა ვეუბნებოდი მეუფე სტეფანეს, რომ იქნებ რაღაც ეზოში პატარა ცხოველთა სამყარო დავაჯოთოთ. იქ გედები ყვავს, შეიძლება
კიდევ რომელიმე პატარა ცხოველები. ნერგების გამოყვანა უნდა ვისწავლოთ, მცენარების მოვლა უნდა ვისწავლოთ, ავამწყოფი ადამიანების მოვლა უნდა ვისწავლოთ. აი მე გეტყვით, არის და იყო ისეთი ოჯახები, რომელნიც ზრდიან თავის შვილებს აი ასეთი წესით, რომ შენ უნდა დაეხმარო გაჭირვებულ ადამიანს. და როცა სკოლიდან მოდიან ბავშვები, ისინი გადიან ქუჩაში და ეძებენ გაჭირვებულებს, რომელთაც სჭირდება სითბო, რომელთაც სჭირდება საჭმელი, წყალი, ანუ დახმარება. და მოჰყავთ სახლში მშობლები, ყურადღებას აქცევენ, ახალ ტანსაცმელს აძლევენ, შუქნიან და საჭმელს აჭმევენ და ასე უშობენ სახლიდან. აი ესაც უნდა ვისწავლოთ. უნდა ვისწავლოთ სიკეთის კეთება. უნდა ვისწავლოთ თქმილი სიტყვის თქმა. უნდა ვისწავლოთ უფროსის პატივის ცემა. აი ერთ-ერთი ცნება არის: პატივი ეც მამასა შენსა და დედასა შენსა. რაცა კეთილი გეყოს შენ, აი თუ გინდა რომ ბედნიერი იყო, შენ უნდა პატივი სცე შენს მამას და შენს დედას. და დღეგრძელი იყო ქვეყანასა ზედა. ესე იგი, თუ გინდა რომ ბედნიერი იყო და დღეგრძელი იყო დიდხანს სიცოცხლო, უნდა პატივი სცე შენს დედმამას. არა მარტო დედმამას, არამედ უფროს ადამიანს. აი ამ ცნებაში იგულისხმება უფროსი ადამიანის. მე არაერთხელ მითქვამს ტაძარში, ახლა ახაც მინდა გავიმეორო, რომ დილას რომ აზდგებით პირს დაიბანთ, უნდა მიხვიდეთ დედასთან და მამასთან, უნდა ემთხვიოთ ხელზე და უნდა უთხრათ: დედაო ან მამაო, დამლოცე მე. და იმისი ლოცვა, იმისი დალოცვა არის ღვთის დალოცვა. აი ეს უნდა გააკეთოთ ყოველ დღე. პირველად თქვენ მშობლებს გაუკვირდება, რომ რატომ ასე აკეთებს, მაგრამ იმისი გული სიხარულში იქნება და სულ თქვენს დალოცვაში იქნება. ასე რომ ეს არ დაგავიწყდეთ. აი ახედან რომ მიხვალთ სახლში, შეხვდები დედას მამას: დედაო გამლოცე, მამაო გამლოცე, ილოცე ჩემთვის. და უნდა ემთხვიოთ ხელზე. ღმერთმა დაგლოცოთ ახლა, მოუსმინოთ ჩვენს დიდ მწერალს. მე უდიდეს განუზომელ ბედნიერებას ვგრძნობ ყოველთვის, როდესაც ამ დიად ტაძარს დავინახავ ხოლმე. ჩვენ უნდა, მე ერთმანეთს უნდა მიულოცოთ ეს დიადი ტაძარი, მხოლოდ გახსნის დღეს კი არა, ყოველ დღე, ყოველ საათ და ყოველ წუთს უნდა გვახსოვდეს ის მადლის სიკეთე, რაც
ჩვენ უწმინდესსა და უნეტარესის მართლაც სულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ასეთი რუდუნებით, რომ აშენდა საოცარი გაჭირვების, საოცარი ძნელბედობის ჯამს. ეს არის სულიერი, რა თქმა თავი და თვალხილულითაც დავინახეთ ჩვენ ეს, იმიტომ რომ რო ხედავთ ამას, ეს დიადი წმინდა სამება და მასთან ერთად ჩვენ მარიამ ღვთისმშობლის ქვეყანა ვართ. მე რო ახალგაზრდა ვიყავი, ძალიან ჩვენ დროს არ იყო, არ უყურებდნენ კარგი თვალით ეკლესიას შესულებს და ეს მეგონა, რომ ისე ვიცოდით ჩვენ, რომ იხსნებოდა, რომ ვიხსნიდნენ ვითომ თავიანთი მომწამლელი გადმოცემით, რომ ეს ლეგენდა იყო და ეს იყო. ჩვენ სიტყვა, არც ერთ სიტყვა ტყუილუბრალოდ არ მოგონილა, არსებობს სიტყვა სასაული, რომელიც ჩვენ გადაგვარჩენს ეს დიაწმინდა სამება, მარიამ ღვთისმშობელი, ჩვენი დიადი წმინდანები, ჩვენი წმინდანი მეფეები, ჩვენი თავისი წმინდანები იყვნენ, აბა რა იყვნენ, ქუძზე კაცი რო ოღონდ ეხნათ, ებარათ, ეშრომათ და გადადებდნენ იმ ბარზე და რო აკვამდებოდათ, მაგრამ მიდიოდნენ იმ საქართველოს დაასავად, რომელ საქართველოშიც აი სასწაული არ არის ამდენი დამპყრობლის შემდეგ, ამდენი შემოსევის, ანუ დღეს რო ქართულად ლაპარაკობთ და რა იმპერიები მოისპო, რა სახელმწიფოები, მხოლოდ არქეოლოგიური გათხრები დასტურდება, რომ აქ იყო რაღაც ძლევამოსილი ქვეყნები და ისეა. ჩვენი ეს ფართობით, მოცულობით მცირე ქვეყანა, აი ესე დღეს ასე რომ ყარადღას და ყოველთვის ყავდეთ ჩვენ ეს წმინდანები და ჩვენ უდიადესი მადლობა უნდა უთხრათ უწმინდეს და უნეტარეს, რომელიც ყველაზე მძიმე დროს მოვიდა. უწმინდეს და უნეტარესი ჩვენი კათოლიკოს პატრიარქი, დიდი მეუფე ჩვენი კათოლიკოს წინსადი, მოღვაწეობდა 30-იან და 40 წლებში, მოგეხსენებათ ეს რა წლები იყო და უფრო ძნელი დროა იცი დღეს, უფრო ძნელია, იცით ეს არ იყო მაშინ ისეთი გარდან ეს შემოსევები, რაღაც გათქვეფა, რომ სურთ ამს ეგრეთ წოდებული მცირეერების იქ რაოდენობრივად ზომავენ და არა მისი წარსულით და მისი ისტორიით და მისი სახელით, ვინმე სწავს იმდენი წმინდანი მეფე გმირიდან, ხო გეუბნებით კიდე მთელი ქართველობა მეფეები მარტოები ვერ გახდებით, თუ არა მართლა დიდებლობაზე აღზრდილი, რომელიც ქუძზე კაცი იყო და სამშობლოს იცავდა როგორც ბარით, ასევე ხმლით. და მე მინდა ახალგაზრდებს მოგილოცოთ ეს დიადი ტაძარი. აი ეს მადლი გაყვება თქვენ მთელ ცხოვრებაში. აი ერთმანეთი რო გიყვარდეთ, აი უწმინდეს მომენტარესმა თავის მრავალ აუარებას იკეთესა ერთად, ეხა განსაკუთრებული ყურადღება როდის არაქვს, მაგრამ განსაკუთრებული ყურადღება მიაქცია ჩვენ სავალალო მდგომარეობას, დემოგრაფიისა. თქვენ ახალგაზრდებს მე გისურვებთ, რომ ეს დიადი მადლი ყოველთვის, მე კი არ გისურვებთ, მოქმედა ღმერთმა და მე უწმინდა სამების დიადი წყალობი და მეოხები ჩვენი უწმინდეს დემონტარესის, აი ეს მადლი თქვენ რო აქ იყრიბებით, ეს ყველგან გაყვებათ, ყოველთვის თქვენთან იქნება და თქვენ უნდა გადაგვარჩინოთ ჩვენ საბოლოოდ კისე და პირველი ნავიჯები, დიადი ნავიჯები, რაც გადაიდგა ჩვენი უწმინდეს მიერ და ყოველთვის თქვენთან იქნება თქვენს კეთილშობილურ, თქვენ მართლმადიდებელ საქმეში. იხარეთ. მოგესალმებით თქვენო უწმინდესობა. მე უფენო, მამანო, ძვირფასო სტუმრებო. მე გესაუბრები დღევანდელი გამოფენის შესახებ, რომელიც ღონისძიების დასკვნით ნაწილს წარმოადგენს. გამოფენა მრავალ დარგობრივია და იგი ეწყობა ახალგაზრდულ ცენტრში არსებულ ახალგაზრდა შემოქმედთა ჯგუფთან ერთად. წარმოდგენილი იქნება დასგური ფერწერის, ნაქარგობის, გობელენის, თეთის, ხეზეკვეთის ნიმუშები. ახალგაზრდებმა თავიანთი შესაძლებლობები გულწრფელად და თავმდაბლად მიუძღვნეს მის უწმინდესობას. გამოფენაში თანამონაწილეობენ ქალბატონები ნათელა და ლია ბარნაბიშვილები, რომელთა ნამუშევრების უჩვეულო ტექნიკა გამორჩეული და საინტერესოა. ქალბატონ ნათელას მიერ შესრულებული ფერწერული ტილოები ნაზავია ბუნებრივ ცოცხალ ყვავილთა სილამაზესთან, რაც ერთიან მთლიან ნახაცსა და კოლორიტს ქმნის. ქალბატონი ლია, გარდა იმისა, რომ აკვარელში მუშაობს, ქმნის კომპოზიციებს მრავალგვარ ფრინველთა ბუმბულებისაგან. მის მიერ ბუმბულით შექმნილ ნახატში კი დიდი სიფაქიზე და გემოვნება იგულისხმება. ასევე თქვენ საშუალება გექნებათ სარეაბილიტაციო ცენტრ რეას მოზარდების მიერ პოლიგრაფიულ სახელოსნოში დამზადებული ნაწარმის გამოფენას გაეცნოთ. ამ ცენტრში რეას მიერ გერმანული ფონდის
დიაკონიშე ვერკის ფარგლებში პროგრამა პური მსოფლიოსთვის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს თქვენს წინაშე თავისი სპექტაკლით უკვე წარმდგარი მოზარდებისათვის სახელობო, კერძოდ პოლიგრაფიული უნარჩვევების გამომუშავებას. დღეს ასევე თქვენს წინაშე ქართულ გვარიშვილთა გერბების ნიმუშების გამოფენით წარსდგება ქართული ჰერალდიკის სახლი, რომელიც 2007 წელს დაარსდა. ქართული ჰერალდიკის სახლის დამფუძნებლებმა გადაწყვიტეს მხარი დაეჭირათ ჩვენთვის და მხარდაჭერის დადასტურება დღეს ჩვენს გამოფენაში მათი თანამონაწილეობა. მე ბევრს აღარ გავაგრძელებ, მიკროფონთან მოვიხმობ ქალბატონ ასმათ შერვაშიძეს, რომელიც გახლავთ ქართული ჰერალდიკის სახლის დამფუძნებელი და თვითონ გაგესაუბრებათ დანარჩენი ყველაფრის შესახებ. 2007 წელს დაარსდა ქართული ჰერალდიკის სახლი, რომელიც შეიქმნა ქართველი და აფხაზი ხალხის შვილის, ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორის, აკადემიკოს ლეო შერვაშიძის ნამუშევრების საფუძველზე. ღვთისწყალობით სახლის დაარსება დაემთხვა საქართველოს კათალიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უმნეტარესის ილია მეორის განცხადებას საქართველოში მონარქიის აღდგენის შესახებ კონსტიტუციური მონარქიის ფორმით. ჩვენი ქვეყნისთვის მონარქია წარსულია, მაგრამ არა წარსულს ჩაბარებული. მოგეხსენებათ, არ არსებობს მომავალი წარსულის გარეშე. აწმყო მხოლოდ წამია ორ მარადისობას, წარსულსა და მომავალს შორის. სწორედ ამიტომ დაუკავშირეთ ჩვენი სახლის საქმიანობა საქართველოს საპატრიარქოსთან არსებულ ახალგაზრდობის სულიერი აღზრდის ცენტრს. ამ ცენტრის დაარსება და მისი მოღვაწეობა გახლავთ სერიოზულად წინ გადადგმული ნაბიჯი მომავლისაკენ. ახალგაზრდობის მართლაც სულიერი სარწმუნოებრივი სულისკვეთების გაძლიერებისაკენ, სიძულვილის აგრესიის დაძევისაკენ, მაღალ მორალური, პატრიოტული, ეთიკური, თუნდაც ესთეტიკური, ინტელექტუალური თუ პროფესიული დონის ჩამოყალიბებისა და ამაღლებისაკენ, სიმშვიდისა და დაუღალავი შრომისაკენ. სწორედ იმიტომაც დაუდექით ხარში ჩვენს ახალგაზრდებს, რომ ჩვენი წინაპრების ისტორიული გამოცდილება კი არ დაიკარგოს, განიავდეს, არამედ განვითარდეს და ისე გადაესცეს მომავალ თაობებს ქართული გენის სასახელოდ. მადლობთ. თქვენ უწმინდესობა, ახალგაზრდებმა მოამზადეს ცირეოდენი საჩუქარი. აი ეს არის ერთ-ერთი ჩვენი წევრის ხატწერის ნამუშევარი, წმინდა ნიკოლოზ და წმინდა გიორგის ხატი. და გოგონებმა აი ეს თექისგან დამზადებული ასეთი ჟილეტი და ეს ქუდი ჩვენთვის. ძალიან თბილი შეხვედრა გვაქვს ჩვენ. არსებობს ადამიანთა შორის კავშირი, მაგრამ არსებობს კიდევ სულთა კავშირი. სულთა კავშირი უფრო ძლიერია, უფრო გრძნობს ადამიანი სხვა ადამიანს, სხვა ადამიანის სიყვარულს. და მე დღეს სავსე ვარ თქვენი სიყვარულით. მე მინდა, რომ ჩვენი შეხვედრა დავამთავროთ გამოცხადებიდან ერთი ადგილის საკითხვით. ერთი დიდი მოღვაწე, ბერი, ათონის ბერი,
მეცხრამეტე საუკუნეში მოღვაწეობდა და ის განმარტავს გამოცხადებას, აპოკალიფსის. Да, бобсуром. Филадельфийс. Эклесиас ром мимартос. Упали. Эс арис საქართველოს ეკლესია. Да მე მინდა რომ ჩვენ მოისმინოთ ეს. დიდი მადლია ამ სიტყვებში. Шиди ეკლესია ხსენდება და ამ შვიდი ეკლესიიდან ყველაზე თბილი და სანუგეშო სიტყვები არის აი ამ ეკლესიის მიმართ, რომელსაც ეწოდება ფილადელფიის ეკლესია. Да, ანგელოსა ფილადელფიისა ეკლესიისა მიუწერე. ამა სიტყვის წმინდა იგი და ჭეშმარიტი, რომელს აქვს კლიტეი დავითისა, რომელიგი განაღებს და არავინ დახშავს. გარდა გამღებელმან მან და არავინ განაღოს დახშული იგი. აჰა, ესერა მიმიცემია წინაშე შენსა კარი განღებული, რომლისა დახშვად ვერვინ შემძლებელ არს. Раме ту мцире зали гакс да даимархе სიტყვაი ჩემი და არა უარყავ სახელი ჩემი. Аха ესერა მიქცემ კრებულისაგან ეშმაკისა, რომელნი იტყვიან თავსა თვისა ხურიად და არა არიან არამედ ტყუიან. Аха ესერა ვყნე იგინი რაითა მოვიდნენ და თაყვანისცენ წინაშე ფეხთა შენთა და ცნან, რამე თუ შეგიყვარე შენ, რამე თუ დაიმარხე შენ სიტყვაი მოთმინებისა ჩემისაი და მეცა დაგიცვა შენ ჟამისა მისგან განსაცდელისა, რომელსა ეგულების მოსვლად ყოველსა ზედა სოფელსა გამოცდა მკვიდრთა მათ ქვეყანისათა. აჰა, მოვალ ადრე იპყარ, რომელ ესე გაქვს, რაითა არავინ მიგიღოს გვირგვინი შენი, რომელმა ძლოს ყოიგი სვეტა ტაძარსა შინა ღვთისა ჩემისასა და გარე არღარა განვიდეს და დავწერო მისზე და სახელი ღვთისა ჩემისა და სახელი ქალაქისა ღვთისა ჩემისა ახლისა იერუსალიმისაი, რომელი გარდამოვალ ზეცითა ღვთისაგან ჩემისა და სახელი იგი ახალი, რომელსა ქონან ყურნის სმენად, ისმინენ, რასა ეტყვის სული ეკლესიათა. ამინ. გამოცხადება იოანესი მესამე თავი 7-დან 13 მუხლამდე. ლოცვა კურთხევა გეძლევათ, რომ მივძანდებით სახლში, კიდევ ერთხელ წაიკითხეთ ეს მესამე თავი უხლების 7-დან 13-მდე. ეს არის წინასწარმეტყველება საქართველოს შესახებ. Да ბოლოს მე მინდა შევთხოვო უფალს, რომ უფალმა დაგლოცოთ, უფალმა ძალი მოხცეთ, მშვიდობა მოხცეთ. Да ერთულობა მოხცეს ჩვენ ყველას. Да ბოლოს მე მინდა შეგახსენოთ სიტყვები, რომელიც ითქვა რამდენიმე წლის წინ: ქართველო ერთად ღვთისაკენ. ამინ.